ცოტა ხნის წინ ცნობილი ხდება, რომ კონტროლის პალატამ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების სამართალ დამრღვევებად ცნო. მოგელაძის სამსახურმა უკანონო შემოწირულობად მიიჩნია მომსახურება, რომელიც შეპესე მენეჯმენტ სერვისმა კოალიციის წევრ პარტიებს გაუწია. ბეჟაშვილის უწყებაში ფიქრობენ, რომ 476.614 ლარის ოდენობის სარემონტო სამუშაოები მენეჯმენტ სერვისმა ქართული ოცნების რეგიონულ ოფისებში საკუთარი ხარჯებით ჩაატარა. კონტროლის პალატა კოალიციის წევრ პარტიებს მოუწოდებს, რომ შემომწირველს დასახელებული ხა ხუთ დღეში დაუბრუნოს. საქმის მასალები მოგელოძის სამსახურმა უკვე გადაუგზავნა საქალაქო სასამართლოს.